საუბრობთ წლის მთავარ პოლიტიკურ მიღწევაზე, კანდიდატის სტატუსზე, როგორი ეს მიღწევა საზოგადოების თვალით, რეპერი მასტერი შემოგვიერთა სტუდიაში, მოგესალმებით. მადლობა რომ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივსალმები ტელემაყურებელს. საღამოშიდობისა. ევროკავშირის წევრობის, ასე თქვით, კანდიდატის სტატუსი. რას ნიშნავს ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება? აი როგორი იღებთ ამას და რა არის ეს საინტერესო? ყველა ერთმანეთს ულოცავდით. Zogadat me pragmatulat vazromneb khome am temaze arts im khalks vemkhrobi radikalizms ro ai Europa shi gavtseoriandebit Evrokavshirshi da tsagulekavs da tsairebs chvens traditsieebs es chvenzia damoqidebuli ramdenad gavatarebt chven interesebs Evrokavshirshi da qelastan da arts im khalks ar vemkhrobi romlebits amboben ro tu ara Evrokavshiri chven qvelanas momovali ara ak zogadat pragmatulat uqureb qvelapres magram ratkmounda zalyan bevri privilegiebi ak Evrokavshirshi gavtseorianebas iqeba kandidatis statusit გაჩნია რამდენ ხანს გავწელავთ, გაიწელება, უნდა ცადოთ რომ მალე შევიდეთ და გავხდეთ უკვე წევრები. რა თქმა უნდა, კარგია ყველა მხრივ. YouTube-ზე თანხა რომ ერიცხება, ეხა მონეტიზაცია რომ ავიღოთ, ეგეც კი გაორმაგდება, როცა გავხდებით ევროკავშირის წევრი და როგორ შეიძლება არ მინდოდეს, ასე რომ მინდა. რა თქმა უნდა, ეს არის მიღწევა პრინციპში და პირველი ერთ-ერთი ყველაზე ხელშესახები მიღწევა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თუ ვიზომ მოსვლას არჩავთulitan ასოცირების შეთანხმებას, რომელიც პრინციპში ადა სტურებს იმას, რომ ქვეყანა მიდის იმ ნაბიჯისკენ, რაც არის ქვეყნის ისტორიული არჩევანი ევროპა, ხო? თუმცა ჩვენ ყოველთვის ვისმენდით, აი განსაკუთრებით როდესაც კრიტიკული მომენტი დგება, რომ ქვეყანა მიდის არასწორი მიმართულებით, რომ სადღაც რუსეთში მივდივართ, გუბერნია ხვდებით და ასე შემდეგ. ასეთ რადიკალურ განწყობებსაც ვისმენთ. აი თქვენი როგორც საზოგადოების ერთ-ერთი წარმომადგენლის დაკვირვება როგორია, რომ როდესაც წლის ბოლოა, როდესაც ვაჯამებთ ამ ნაბიჯებს, საით მივდივართ? Faktia ro Europisken, anu biletebit Europisken miwdivart ekha, ra shefasebebi akt opozitsionerebs, an ara marto opozitsionerebs, eg ukve sva sakitxe. Faktia ro biletebi naqidi gvak da velodebit chasxdomas da gafrenas. Ara printsipshi uvizo rezhimis dros ukve viqidet biletebi, albat ekha gzashi vart ra. Mara ar chavsul vart, chasulas davarkme mashin rotsa gavxtebit Eurokavshiris titon წევრები და ეს აუცილებლად მოხდება მაგის იმედი გვაქვს. არის მნიშვნელოვანი რომ ეს დამოკიდებულება იყოს პრაგმატული, იმიტომ ჩვენ საზოგადოებაში არის ჯგუფი რომელიც მნიშვნელოვანია რომ ამ კითხვის დასმაც კი რომ სასარგებლო იქნება თუ არა ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირში გაწევრიანება ეს კრახელობაა. ასე ამ კითხვის დასმაც კი არ შეიძლება. რატომ არის მნიშვნელოვანი რომ რადიკალურ ფლანგს გულისხმობთ რომელიც ევროკავშირი რომელიცაც ყველაფერი რუსულია ის რასაც ისინი არ ამბობენ ასე ვთქვა. თუ არა ამ ჯგუფს არ არის ეს ევროკავშირი არ უნდა. ეს უბრალოდ მსჯელობას აღიდა უშოთ სასარგებლოა თუ არა სხვადასხვა სფეროში და უშოთ რა პროგრესს მოიტანს, რა ცვლილებებს მოიტანს. ესეც კი მიუღებელია. რეალურად რაციონალური უნდა იყოს ალბათ მიდგომა, ხო, ნებისმიერ კავშირში გაწევრიანების. კი, თავისთავად, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც პოლემიკაში თითქოს შემოდიან, მაგრამ აზრს არ უკვირდებიან, შინაარსში არ შემოდიან, მეც მყავს ესე ბევრი ადამიანი გადაკიდებული, მათ არ აინტერესებს რა ფაქტიც არ უნდა დადო. აი სულ რომ ვიდეო კამერით ჩანაწერი დაუდო, რომ მე ევროპაზე ესეთ კარგ რაღაცას ვიძახი, მაინც გეტყვის, რომ არ მაინტერესებს, ეგ შენ არ ახარ. ფეიკია, ბოლო-ბოლო გეტყვის და ნუ მაგ ადამიანებთან ბერკეტები ცოტა რთულია, მაგრამ ისევ ფაქტებით უნდა მოუგოთ და ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ვიძახდით ევროპას, ულოცავდით ერთმანეთს. ისინი იძახდნენ, რომ მაინც პოლიტიკურში გავდივარ, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ იძახდნენ, რომ არაფერი არ გამოვიდოდა. Და ფაქტია რომ უკვე კანდიდატის სტატუსი გვაქვს, ასე რომ ძალიან კარგია. დღეს ყველა პარტია ამბობს რომ ეს მისი დამსახურებაა. დღეს ყველა პარტია ეგრე ამბობს და მე. ერთო ხალხმა იზეიმა და რა თქმა უნდა ეს უნდა მიეცა, მაგრამ რეალურად როგორ არის? ჩემ ერთ-ერთ ნაცნობ ადამიანს ეს რომელსაც ეგეთი ყოველთვის პოზიცია უჭირავს, იმას თავიდანვე ვეუბნებოდი რომ აი ესე მოხდება, მივიღებთ ამ კანდიდატის სტატუსს და მე შენ იტყვი რომ აი იმათ არ უნდათ და თქვენ გინდოდათ. სამწუხაროდ ეგ ვიცოდით რომ ეგრე იქნებოდა და არც გამკვირვებია და ისე გააკეთეს, ისე გააკეთეს რომ თითქოს მე ჩვენ გლოვობდით და მათ უხაროდათ და ნუ სასაცილო, მართლა სასაცილო. აი რას ფიქრობთ იმ პოლიტიკოსებზე რომლებიც ერთი თვის წინ თუ პოლიტიკურში გავდივარ, არ უნდა ეს პოლიტიკური ამბობდნენ რომ ეს სტატუსი არ იქნება ესე გამორჩეული. კი, ეგრე იმასაც ამბობდნენ რომ ყველაფერი თვითონ გააკეთეს. ეგრე მე ჩემი თვალით მაქ ნანახი, ერთ-ერთი ადამიანი იმასაც ამბობდა რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ
ეს კანდიდატის სტატუსი არ მოიპოვოთ. მახსოვს რომ პარლამენტში იდგა და ამბობდა, ხო? აქედან გამომდინარე მოხდა პირიქით და ვის უნდა და ვის არ უნდა და ეს მეგონი ჩანს. მოდი ვისაუბროთ ასევე რას შეცვლის პირველ რიგში ახალგაზრდებისთვის, ხო, ეს გზა. ვისაუბროთ იმაზე რომ ეს გრძელი გზა არის ევროპელმა ლიდერებმა თავად დაადასტურეს რომ გაფართოების პაკეტი მოიცავს დაახლოებით 2030 წელს, ანუ მომავალ 7 წელს იმისთვის. მე ფიქრობ კარგი იქნება 2030-ში თუ შევეცდები იდეალური იქნება. საბოლოო ჯამში გაწევრიანდება ევროკავშირს და გაიზარდოს ეს ორგანიზაცია და გაფართოვდეს, მაგრამ ეს არის არა მხოლოდ გრძელი გზა, არამედ ტრანსფორმაციის გზაც, რომელიც მოითხოვს რაღაცნაირ ცვლილებას, მათ შორის ყველა ტიპის კულტურის, პოლიტიკური კულტურიდან დაწყებული, ხო? და რა შეცვლის ახალგაზრდობისთვის, ანუ ეს იქნება საინტერესო, ანუ თქვენი როგორც ახალგაზრდობის წარმომადგენლის პერსპექტივა როგორია, როგორ წარმოგიდგენიათ ეს წლები, როგორ უნდა ვიაროთ საერთოდ ამ გზაზე? მე ვფიქრობ, რომ ისევ ჩვენი ინტერესებით უნდა ვიაროთ, იმიტომ რომ შეიძლება ზემოდან ვიღაცამ ჩათვალოს ახლა რომ ძალიან ამპარტავნულად გამოგდის, მაგრამ იცით რა არის, ევროკავშირს ჩვენ თვითონაც ვჭირდებით. თუნდაც გეოგრაფიული მდგომარეობით, სადაც ვართ, თუნდაც ეკონომიური დერეფანით. ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ინტერესები მაინც გავატაროთ, ანუ ჩვენ ტრადიციებს ხელი არ ვახლოთ და რაღაცები არ წავლეკოთ, რა რითაც მოვედით და რითაც ეს ქვეყანა მართლა ნიშა აქვს და ესეთი სახელი აქვს საქართველო იყოს ესეთი სახით და შეგვიძლია მივიღოთ ეკონომიკური პრივილეგიები, საბაზრო ურთიერთობებში თავისუფალი ვაჭრობა, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ჩემ მეგობრები, რომლებიც ფეხბურთელები არიან, ისინიც კი უკვე უფრო მარტივად წავლენ ევროპულ გუნდებში, იმიტომ რომ ყველა ევროპულ ჩემპიონატში არის ლიმიტი არა ევროკავშირულ ევროკავშირულ ფეხბურთელებზე. წარმოიდგინე, ანუ თლიანად კომპლექტურად წაადგება ყველას ეს და ესე არ ვიცი როგორ გამოყო რამდენად ახალგაზრდებს, მაგრამ თლიან ქვეყანას წაადგება და ზოგადად როგორ იყო წინა თაობებშიც ახალგაზრდები ზოგადად უფრო ილტვიან ევროპისკენ და დასავლეთისკენ. ძალიან ბევრი რაღაცის განმოღება შეიძლება და არ გვეგონოს არავის, რომ ყველაფერი დაშვებულია ევროპაში, ვიღაცებს გონიათ ნეოლიბერალებს, რომ ევროპისკენ გზანიშნავს ყველაფრის დაშვებას. პირიქით, რაღაცეები იქ უფრო აკრძალულია, მაგალითად სუროგაციის კანონი. მე მაგალითად ისე ვუყურებ, ჩვენთან უფრო ყვავის სამწუხარო და მისახედია ეგ პრობლემა. მაგალითად გერმანია, შვეიცარია, ბელგია, იტალია, ესპანეთი კრძალავს სურუგაციას. კი ბატონო, რაღაც წესები რა თქმა უნდა დამოსავრე ფოდიში, ყველა რესერჩი და ყველა ანალიტიკით ყველა სურუგად დედას მენებს ფსიქოლოგიური პრობლემები აქვს, ძალიან ბევრი სუიციდებია. იტალიაში ასევე კრიმინალად ითვლება უკვე, არა რატომ საუბრობ, იცი? რომ ყველაფრის დაშვება არ არის ევროპაში. იქ რაღაცები აკრძალულია და ჩვენ შეიძლება რომ აკრძალოთ. ეს მცდარი წარმოდგენები რამდენად გავრცელებულია, იმიტომ რომ ევროპასთან მიმართებაში ხო ზოგს გონია რომ ყველაფერი იცის. იმიტომ რომ ესენი ფუთავენ, ჩვენი ნეოლიბერალები ისეთ რაღაცებს ფუთავენ, რომ მე ადამიანს გონია რომ ევროპა ამას გაძალებს, ხვდები? სინამდვილეში ევროპა არც აქვს ბერკეტი, არ კი აქვს რაღაც ბერკეტები, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია მაინც და მაინც საფეხზე არ უნდა ვიდგეთ, მა როგორც გვითხრეს, რომ ოღონდ ევროპაში შევიდეთ და თუნდაც ასკინგილით მიცეკოთ და ის შეცვლას ისურვებით, აი რამდენჯერ შეგვიძლია ჩვენი ინტერესები გავატაროთ ის. არ უნდა შევიცვალოთ ხო ტრადიციებია, კულტურა, რომელსაც უნდა გავაფრთხილოთ. ჩვენი ხაზი გავატაროთ და მაგრამ ადამიანურ ურთიერთობაში, საზოგადოებაში, აი თუნდაც ძალიან დაპირისპირებას ჯგუფებში. აი ადამიანურ ურთიერთობაში ერთი რაღაც მახსენდება პარა. ადამიანი, რომელიც ევროპას ახსენებს და ესე ხმალა მოღებული თითქოს იბრძვიან ხოლმე ევროპისთვის და აი კომენტარში საჯაროდ, რომ ისეთი ლექსიკით საუბრობენ, რომელი ლექსიკითაც მე ავტოფარეხში ძმაკაცებთან ერთად ლუცროს საუ იქ არ საუბრობ მაგ ლექსიკით, მაგათვის ევროპას დამთავრებულია აზიას და ნებისმიერი კონტინენტის. ასე რომ ადამიანური ურთიერთობები მოდის ოჯახიდან და ელემენტარული ეთიკიდან და ელემენტარული კაცთმოყვარეობიდან და ადამიანების სიყვარულიდან. ასე რომ განსხვავებული აზრის მოსმენა მიიღება, არ იყო არის ევროპული ღირებულება, მაგრამ მე ჩვენ მეტად ლიბერალები ვართ ვიდრე ისინი, იმიტომ რომ განსხვავებულ აზრს უფრო მეტად ესე კონსტრუქციულად უკეთებს და თვალსაზრისით სოციქსელები პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ სიძულვილის ენით წალეკილია და რაღაცნაირად ტრენდი გახდა, რომ ყველას გონია, რომ ყველაფრის დაპოსტვის უფლება აქვს და ყველაფრის გამოქვეყნების და დაწერის, რაც კი პირზე მოადგება. სამწუხაროდ ეს აი არ ვიცი, ესე საზოგადოების სარკე იმედია რომ არ არიან ის ადამიანები, მაგრამ ანუ არ აქვს მნიშვნელობა გოგოა, დიდია თუ პატარა, როგორც კი რაღაც ისეთ ღირებულ თემას შეეხები, ეგრევე გადაგივლიან ბოლომდე თან ისეთი სიტყვებით, რომ აი გიკვირს ხო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და
Politicii mi-am arătat interesul rogoria, când au băși, așa gazrde băși, certu te se mișne, varu așa gazrde tare interesat, certu politica. Să cartelul îndelit pătară pe cana, mi-am jera politicuri adamini, să politicuri adamini, ce mătuși sorat gami, ce mătuși cuela da să zică doiba, ce mătuși alba tare adamini, rumbe să ară perie na interesat, ce mătuși mitoru, îndelit mai răgat, îndelit ca copilia, este, îndelit martla omi mitis, răgat elementarul, să cât chebze, ro, apoliticuri adam. Meni fizicurat veri knepira, esim as ar nișnaus rom, me magalitet qovotis veri debita, ar gamodivar arastros politikur koncertebze, sitqase. Miqhodat imisa ro sheizleba mkondes chemi archevani da archenubze qovotis davdiva. Magram apolitikuroba zan rtulia ra, mains khar chartuli da. Gachnie taobas ra. O, randet gesmit politikosebisgan is gzavnilebi, romlebis kventvis saintereso, ai laparakoben imenaze mutsis saqebi akho gazerbebistvis. Pirdapir vitqi, magalitat ai opozitsiashi upro me magalitat khedao kanvikhila viago khvichias. Ai zogadat. Da rato vitqi. Karks ambobs tu tsuts es meore sakitxia, modi meore folderia ese vitskhome, gverze gavtsiot, magram adameni rasats uqureb qovltvis raga Stilops ragaț concretul problema ze ilaparakos ra, concretul sakitxse da aram kholod is ro, rogorc danarcheni opozitsia itvleba ro, rogorc ki sasaubro chtebi, stan sanam dajdebi sasaubrot, egreve rusetu mekha. Anu ragaț taupozte. Ambedis mieri saznaqdego argumenti avtomatar rezhimshi rakardi amidia, ragaț taupozte da ai rusetu mekhari, imetoro nu rogor ari, kargi amidi ari, tsudi amidi. Amit met popularobas moipoveben. Realurat vurchiot ramedas jobia ro koncentrirebuli iqvan ragaz konkretul sakitxse. Ყოველთვის მე მენატრება დებატები, რომელსაც ჩავთავ და კონკრეტულ საკითხზე წავა ლაპარაკი, როგორ განვითარდეს თუნდაც რაღაც განათლების პოლიტიკა, ან რომელიც უფრო აქტუალურია საზოგადოებისთვის, მაგრამ არა სუ ემოციური დამოკიდებულებებია და ეს ემოციური დამოკიდებულებები პოლიტიკაში მე დიდად არ მომწონს სუ ყირილი და რაღაცნაირად ეს იარლიყების მიწებების პოლიტიკა თითქოს არის კარგად გამართლებული ხერხი, იმიტომ რომ ცალკეულმა პარტიებმა კარგად აითვის ეს რომ როდესაც საწინააღმდეგო აზრის გამოთქმა გინდა რაც არ უნდა არგუმენტები ქონდეს, ანუ შეუძლია რომ იარლიყი მოგაწეპოს ამ მონა რუსეთის აგენტი ასე შემდეგ და თითქოს ეს მუშაობს რეალურად მუშაობს. Იცი რა არის ზოგადად რაც არ უნდა თქვათ მასობრივ ტელევიზიებს მაინც აქვს იარაღი რა თქმა უნდა და გამომდინარე რომ ძალიან ბევრ ტელევიზიას ფლობენ რა თქმა უნდა რომელიღაც კატეგორიაზე ადამიანების მაინც მუშაობს მაგრამ თუ რაციონალურად ადამიანი დაწყნარდება და ამშვიდება გემრიელ ცივ ქართულ წყალს დალევს და რაღაც რაციონალურად შეხედავს, მე მგონი ნათელია ვინ რას ამბობს. მაგაზე ვსაუბრობ, ვინ რას ამბობს, ეგ არის ნათელი, თორე იმას არ ვიზახი რომ ის კარგი ის ცუდი. საინტერესო ხო არ გაიცვითა ოპონირების ეს ხერხი რომ მონა მოღალატე რუსეთ ეს ხო აღარ მოქმედებს. მე როცა დავწერე მაშინ წინაზე გადაცემაში თქვენთან რომ ვიყავი მაშინ მაგ თემით ვიყავი ლევან ბერძენიშვილზე რომ დავწერე სიმღერა, მაშინაც მე მიწერნე რომ მონა მიწერდნენ რუსეთის და ამ თავრობის და რაღაც ანუ რატო რადგან ერეკლე მეფეს გამყიდველი უწოდეს იდიოტი უწოდეს ბოდიში ამ სიტყვებით თუმცა ჩემი სიტყვები არ არის პერეფრაზირებას ვახდენ ანუ ეგ ადამიანი რომ გავაკრიტიკე კონსტრუქციულად მონა რატო და თუ არ არ ვიცი ფოტოშური შევიხედე საიტზე მეთქი ხო არ ვარ შეიძლება მე მგონი შედი საიტია რომ არ ახარ უნდა გაგიტყდეს საინტერესო დღევანდელი ეთერის მერე თუ გაგიწა არ ვიცი მე ძალიან ისე ვცდილობ ხომ როგორ იღებ და ამ კრიტიკას და ამ იცი რა არის 2000 იცი რა არის უკვე ძალიან გამომიმუშავდა იმუნიტეტი ვერ ვიტყვი რომ ჩემთვის სულ ერთია რა თქმა უნდა ყველა ადამიანის აზრი გინდა არ გინდა სულ ერთია და თან მე ისეთი ტიპი ვარ კომენტარებს ყოველთვის კითხულობ და მაინტერესებს საზოგადოების ნაწილი или раз пикровс მე ყოველთვის კონსტრუქციულად პასუხობ და ყოველთვის მართლა გულწრფელად სიყვარულით პასუხობ ყველას არ აქვს მნიშვნელობა ვინ არის მიკროფონი ყველაზე დიდი არაღია რა მართ არაფარისეულად საინტერესო ნაწილზე გადავიდეთ ქეთი მელუასთან თანამშრომლობაზე მოგვიყევით აა ქეთი მელუასთან ეგეც როგორ ევროპასთან როგორ ახლოს არის ხო მიუხედავად იმისა რომ ბრიტანეთი გავიდა ევროკავშირიდან გავიდა მაგრამ კონტინენტიდან გავიდა მაგრამ რა თქმა უნდა კი გამოვიდა ჩემი ახალი კლიპი ქეთი მელუასთან ყოველთვის მინდოდა სხვათა შორის მასთან ერთად უეთ ჩამეწერა თბილისი ლონდონი ესე ქვია ნახევარი კადრები თბილისშია გადაღებული ნახევარი ლონდონში სიმღერა ნახევრად ინგლისურია ნახევრად ქართული და მაინც მერე მიწერდნენ რომ რუსეთუმე რეპერი ანუ რის გამო ხო ხდები როგორ შედგა ეს თანამშრომლობა იდეა საიდან წამოვიდა იცი რა არის უბრალოდ ყოველთვის მინდოდა მასთან ერთად თანამშრომლობა მასთან თანამშრომლობა მინდოდა და მუსიკას წერდი და ესე მოვიდა მუზა რომ მეთქი ქეთის ხმა მოუხდება ამ ყოველფერს და მე
Albert Avalon Jamshi, Europa Luba Isare, Pala Misuak, etot, Ratska, Da, mi-a spus că mi-a mart, visați mi-a spus că mi-a mart, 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 că Adloba, masteri, conștientistul Mari, adloba, că de ce mi-aș mânăți leu,